მე მინდა ნახოთ ერთი ცეკვა, რომელიც ცეკვა ქართული. ბატონ ფრიდონს თხოვთ, გაბატონ თათიას, მოგდანით. მე მინდა მივულოცოთ ამ ცეკვის ბედნიერება. დიდი ხანია სამშობლოს ოჯახი. და დღეს დებიუტი არის ერთად პირველად ცეკვიდან ნარდავგების შოუში მორმანის ეკალით. გაიხარეთ და შევასრულებ ჩანაწერის მიხედვით, მაგრამ ვფიქრობდი ბოლოში მეთქვა, მოდით ახლა ვკითხოთ ამ ადამიანებს, როგორ იმუშავეს ამათ ამ ცეკვაზე, რა პრობლემები ჰქონდა, ეძლევა თუ არა საშუალებას ეს ჩანაწერი, რომ მან იცეკოს ის, რაც მას უნდა, თუ როგორ არის, აბა გისმენთ. მოგესალმებით ყველას. უპირველეს ყოვლისა, რახან ჩვენ გვაქვს თეატრალური უნივერსიტეტი დამთავრებული ქორეოგრაფიული მიმართულებით, მინდა ვთქვა თამამო, თუ არ გაგუჭირდა ამ კითხვა დავით ჯავრიშვილის, მაგრამ სირთულე გახავთ იმაში, რომ არ არსებობს არქივი, ამ ქართული ცეკვის არქივი არ არის, გვენახა ვიდეო, მაგრამ ვფიქრობ, რომ მარტივად შეიძლება წაიკითხოს ნებისმიერმა ქორეოგრაფმა, ცეკვამ, თუ იცის რა არის ქართული ცეკვის ჩანაწერი. მაგრამ პრობლემა უბრალოდ ის არის, რომ მისი ხასიათთან გამომდინარე შეიძლება იყოს ხერის მდგომარეობა, რა მდგომარეობაში შეიძლება მან გამოიყენოს ეს ხერი, როცა ქართულ ცეკვას ეკავს. ინდივიდუალობას კი და გავს. მაგრამ არა, ინტერპრეტაციულია ეს. ანუ ძლევა საშუალებას იმისა, რომ შემეულად მართალია ჩაწერილია, მაგრამ შენ როგორც გინდა ესე. ნუ თავარი ნახაზი არის რა. ალბათონი ამბებს. მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მსგავსებული ვარიანტი ყოფილიყო ციკთან დაკავშირებით და ნახოთ, მე მგონი, კარგი გამოვიდა, გამოგვივი. გაიხარეთ, დიდი მადლობა. Thank you.